საქართველოს არსებული ჩაის პლანტაციების პოტენციალის ეფექტურად გამოყენების, ადგილობრივი ჩაის წარმოების ხელშეწყობისა და საექსპორტო პოტენციალის ზრდის მიზნით საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის პროგრამა დაიწყო. პროგრამის ფარგლებში, როგორც კერძო, ასევე სახელმწიფო საკუთრებაში არსებული გაველურებული ჩაის პლანტაციების რეაბილიტაცია მოხდება. სამუშაოებისთვის დაფინანსებას მიიღებენ იურიდიული პირები და სასოფლო სამეურნეო კოოპერატივები. იმოქმედებს თანადაფინანსების მექანიზმიც. კერძო საკუთრებაში არსებული პლანტაციების შემთხვევაში სახელმწიფო იურიდიულ პირებს 60%, კოოპერატივებს კი 80%-ს დაუფინანსებს. კოოპერატივები დამატებით უსასყიდლოდ მიიღებენ ჩაის პირველადი დამუშავებისთვის საწარმოო მანქანა დანადგარებს, მოწყობილობებსა და ინვენტარს. ხოლო დაჭერაში ჩაის პლანტაციებს 1062 ჰექტარი უჭირავს, რომელთაგან 603 ჰექტარი სახელმწიფო, 459 კი კერძო საკუთრება. სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთებიდან 400 ჰექტარი, კერძოდან კი 203 ჰექტარი აღდგენას ექვემდებარება. წელს იწყება ჩაის რეაბილიტაციის პროგრამა. ესე რომ ვთქვათ, რამოდენიმე ეტაპიანი იქნება ეს პროგრამა. წელს იწყება პირველი ეტაპი. სწორედ ჩვენი სააგენტო იქნება ამ პროექტის განმახორციელებელი, პროექტების, სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო. გეგმავთ მსგავს შეხვედრებს აბსოლუტურად ყველა რეგიონში, ყველა მუნიციპალიტეტში, სადაც არსებობს იმის პოტენციალი, რომ განხორციელდეს ჩაის პლანტაციების რეაბილიტაცია.